მე ვარ რომან ჯახიაშვილი, ვარ 20 წლის და სწავლობ დოქტორანტურაში სამართლის მიმართულებით. ალბათ ეს ძალიან გაგიკვირდებათ, საქმე არის იმაში, რომ 11 წლისას მე დავამთავრე სკოლა. ამის შემდეგაც მე აღვიჩიე ამავე უნივერსიტეტთან არსებული მრავალდარგობრივი კოლეჯი. მე არ დაფიქრებულა და გავწყვიტე ამავე უნივერსიტეტის ბაკალავრიატი დამემთავრებინა. ბაკალავრიატის დამთავრების შემდეგ პროფესიული განათლების სრულ ყოფისათვის მე სწავლა გავაგრძელე ამავე უნივერსიტეტის მაგისტრატურაში. მაგისტრატურაში სწავლის პროცესში მე ძალიან გამიტაცა სამეცნიერო კვლევითმა საქმიანობამ. ამიტომ მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ მე უკვე გადავწყვიტე მივყოლოდი ამ გზას და ჩავაბარე ამ უნივერსიტეტთან ამ უნივერსიტეტის დოქტორანტურაში. მე რა თქმა უნდა უფრო ღმად და უფრო დიდი მოცულობით ვეწევის სამეცნიერო საქმიანობას. გარდა ამისა, ამ უნივერსიტეტმა მომცა საშუალება პედაგოგიური კარიერის დაწყებისა და მე აგრეთვე ვატარებ სხვადასხვა პრაქტიკულ მეცადინეობას სხვადასხვა საგანში. მალე მე ფიქრობ წარმატებით დავიცავ ჩემ სადოქტორო დისერტაციას და იმედი მაქვს, რომ ამ უნივერსიტეტში გავაგრძელებ ჩემ კარიერას. რატო? მე ფიქრობ იმიტომ, რომ ამ უნივერსიტეტში ყველა პირობაა შექმნილი ახალგაზრდის პროფესიული ზრდისთვის.